რომ ორთავეს მოგაქციოთ ყურადღება. საღამომშვიდობის ძვირფასო მსმენელებო, მოგესალმებით. მე ვარ მაგდა ჯაბუა, IBL აკადემიის სასწავლო პროცესების ხელმძღვანელი, ბიზნეს და ფინანსური კოუჩი, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი და თქვენი მონამორჩილი, ასე ვიტყოდი. დღევანდელი ტრენინგის სახელწოდებით ლიდერობის საიდუმლო ტრენერი. მე აგიხსნით, რატომ გამექცევა ხოლმე ყურადღება მარჯვნივ, ხელმარჯვნივ თქვენგან. პარალელურ რეჟიმში ვარ მეორე ჯგუფში, ისეთ ჯგუფში, როგორიც არის შეაღე შენი ცხოვრების ახალი კარი, ასე ვთქვათ, ინგურუთ მონათლური პროგრამა და მომიწევს ორი მოწყობილობით მქონდეს კომუნიკაცია, თუმცა გამოცდილება ამის უკვე არსებობს, რაც ნიშნავს იმას, რომ შევძლებ ორთავე ბრძოლისველზე ერთნაირად ვიომო, ასე ვთქვათ, ხო? საღამომშვიდობის თან მომწერეთ კომენტარები. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, დღეს გვაქვს ტრენინგი სახელწოდებით ლიდერობის საიდუმლო, რაც არის, ვფიქრობ, ყველასთვის ძალიან საინტერესო და მომწერეთ. თქვენი, ასე ვთქვათ, ემოციები ამ ტრენინგის შესახებ, ამ თემის შესახებ, ქონდათ თუ არა, თუნდაც ცხოვრებაში ერთხელ მაინც სურვილი იმის, რომ ყოფილიყავით ლიდერი. თუ ასეთი სურვილი თქვენს ცხოვრებაში მონიშნეთ, დაწერეთ ჩატში ერთიანი. თუ თქვენ საკუთარი თავი მონიშნეთ თქვენს წარსულში ან აწმყოში უკვე ლიდერის მდგომარეობაში, დაწერეთ ორიანი. და თუ თქვენი სურვილიც და მდგომარეობაც ერთმანეთს ემთხვევა, ანუ თვლით, რომ უკვე ლიდერის პოზიციაში ხართ სოციუმში და ასევე ოჯახში, მაშინ დაწერეთ ჩატში სამიანი. კომენტარებს უკვე ვხედავ, გიგზავნით ბევრ სიყვარულს. მე სიტყვა მაქვს ნათქვამი შეაღე შენი ცხოვრების ახალი კარის მონაწილეებისთვის, რომ ხშირად მექნება მათთან ლაივი და სიტყვა სიტყვა და IBL აკადემიის მთავარ გვერდზე გასვლის პარალელურად მოვითხოვე, ასე ვთქვათ, რომ ცალკე თქვენთვის მქონოდა ჩართვა. ძალიან მიყვარს თქვენი აუდიტორია, საერთოდ IBL აკადემიის ბაზაზე ყოფი ნებისმიერი მსმენელი. თემო მოგესალმები, მადლობა რომ მისმენ. კარგია, შენ სამიანს ვაფასებ. როგორ მიყვარს ეს ლიდერი გოგო, მადონა. მომენატრები, მადონა არის ჩემი პირველი ლიდერობის საიდუმლო ჯგუფის ყველაზე წარმატებული. თუმცა ერთმანეთზე წარმატებული გოგონები იყვნენ იმ ჯგუფში და ჩემ ლიდერ გოგონებს მივესალმები დიდი სიყვარულით, მენატრებით ძალიან. მიუხედავად იმის, რომ პროგრამა დასრულებულია სადღაც 4 თვის, ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს ერთმანეთთან, თითქმის ყოველდღიური და ეს ძალიან მახარებს. ვხედავ თქვენს კომენტარებს. კომენტარები შეწყდა იმ ჯგუფში, ინგურუს ჯგუფში და გთხოვთ, მომწერეთ, ვარ თუ არა ლაივში. თუმცა ვუყურებ, რომ სადღაც 30 ადამიანი არის პირდაპირ ეთერში. კომენტარები არ მოდის თქვენგან. კარგი, ძალიან კარგი. მშვენიერი, ასეც ვიცოდი, რომ ლიდერობის მიმართ ინტერესი ძალიან დიდი იქნებოდა, მითუმეტეს, რომ შეიცვალა ჩვენი ცხოვრების წესი, შეიცვალა ცხოვრების სტილი და ახლა ვართ ისეთ უნიკალურ ეპოქაში, სადაც არ არსებობს წესები, სადაც არ არსებობს ავტორიტეტები, სადაც ბურთი და მოედანი ჩვენ გვაქვს და ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ცხოვრებაში ვიყოთ სამაგალითოები, ვიყოთ ავტორიტეტები და შევქმნათ ისეთი წესები ჩვენ ცხოვრებაში, სადაც ისე იქნება ყველაფერი მოწყობილი, როგორც ჩვენ გვინდა. რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ ლიდერები ხართ, რომ ლიდერები ვართ. თუ ჩვენ ცხოვრებაში ყველაფერი ისე დაალაგდა, როგორც გვინდა, რომ ჩვენ იყოს, უკვე თქვენი ლიდერის გზა, ასე ვთქვათ, იწყება აქედან. მე ყოველთვის მწერენ ხოლმე პირად შეტყობინებებში, რომ უნდათ ლიდერობა, მაგრამ არ მუშაობენ ადამიანები, რომ მათ არ აქვთ სამსახური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მახსოვს ერთხელ ძალიან ჭკვიანური რამ თქვა ჩემმა მეგობარმა ანამ, შენი ბედნიერება იწყება იქ, სადაც აი ლოგინიდან წამოდგები და ოთახის, ასე ვთქვათ, ჩუსტებში ფეხს შეუყრიო და სწორედ ბედნიერებასთან ერთად თქვენი ლიდერობაც იწყება ამ მდგომარეობიდან, ამ მომენტიდან სწორედაც, რომ ამიტომ მუშაობთ დღეს, არ მუშაობთ, გაქვთ სოციუმში ადგილი ნაპოვნი, არ გაქვთ, ამას არ აქვს საერთოდ მნიშვნელობა. ჩვენ ადამიანებს ყველას გვაქვს ჩვენი პირადი ცხოვრება, პირადი სივრცე, სადაც თუ ეს სივრცე დაალაგდება ისე, როგორც გინდათ რომ იყოს თქვენი წესების მიხედვით,
თქვენ შექმნით თქვენ ცხოვრებას, გამოდის ის, რომ თქვენ ხართ უკვე ლიდერი. თუ დღეს თქვენ ცხოვრებაში ეს ისე არ არის, როგორც ახლა მე ამას ვყვები, არ არის ეს ტრაგედია, იმიტომ რომ ყოველი დღე, მეგობრებო, ყოველი დღე არის აბსოლუტურად რაღაც ახალი შექმნისთვის. რაღაცის შესასწორებლად, რაღაც თუ გუშინ არ იყო ისე, როგორც თქვენ გინდოდათ, დღეს თენდება იმისთვის, რომ ისე გააკეთოთ, რაც თქვენ გულს გაახარებს. მე ვხედავ კომენტარებს, ასევე მინდა გითხრათ, სხვათა შორის დღეს, როდესაც ვემზადებოდი ტრენინგისთვის, ვფიქრობდი რა თემები უნდა მომეტანა თქვენთან, იმიტომ რომ ლიდერობის თემა არის თემა, სადაც აუცილებელია მუშაობა. მიუხედავად იმის, რომ ლიდერობა ადამიანში, ლიდერის უნარჩვევები არის ყოველთვის, პატარა ასაკიდან დაწყებული, სუმცირი ასაკიდან უკვე და შემდეგ ეს იმის მიხედვით ეკარგება ადამიანს, ან უძლიერდება, როგორი ცხოვრება შეხვდა მას, როგორ ექცეოდნენ მას მშობლები, როგორ მიიღეს საბავშვო ბაღში, როგორი ადგილი ჰქონდა სკოლაში, იმოქმედა თუ არა მის თავდაჯერებულობაზე კლასელის ან მასწავლებლის შეფასებამ, შემდეგ უნივერსიტეტი, შემდეგ მეგობრები, პირადი ცხოვრება, ქუჩა, უნივერსიტეტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ამის მიხედვით, ანუ კარგავთ ამ უნარჩვევებს ჩვენში, ან უფრო მეტად ვაძლიერებთ. თუმცა მე ძალიან მიყვარს რეალურ ისტორიებზე ფილმები და წიგნებიც რეალურ ადამიანებზე და ჩემი დაკვირვებით უკვე ძალიან დიდი ხნის დაკვირვებით მინდა გითხრათ, რომ ასე არ არის ცხოვრება მარტივად მოწყობილი. იცით რა, ასე არ ხდება, რომ დავიბადე კარგ პირობებში, დედას და მამას ვუყვარდი ძალიან, ყველა მშობელს უყვარს დედა და მამა, მაგრამ გულისხმობს სწორად აღზრდას. ზრდიდნენ ისინი სწორად, მე სკოლაშიც უნიკალურ პირობებში მოხვდი, უნივერსიტეტშიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ხდება ეს ასე. თუ ეს ასეა, ესე იგი თქვენ ცხოვრებაში რაღაც კარგად ვერ ყოფილა. ესე იგი თქვენ იზრდებოდით შუშაში, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენი იმუნიტეტი გაქვთ თუ არა, იმუნიტეტი ცოტა სადაო საკითხია, ხო? მაგრამ თავი არის ის, რომ ყველა იმ ჩავარდნის შემდეგ, რაც ბუნებრივ პირობებში, ნებისმიერ ვარიანტში გიწევთ, რომ კონდეთ ცხოვრებაში, რამდენად დადგებით, რამდენად სწრაფად, რამდენად მარტივად, რამდენად ზურგის ქარი იქნება თქვენი მიმართულებით, ხო? რამდენად ქარი თქვენი ზურგის მიმართულებით, ასე ვთქვათ, იქროლებს იმის მიხედვით უკვე თქვენ ან ხართ ისეულ ლიდერი, ან სადღაც აცდით ლიდერის მდგომარეობას. კიდევ ამბობ, ლიდერობა არ არის სტატუსი მუდმივი. ლიდერობა არავითარ შემთხვევაში არ არის სტატუსი, ის სტატუსი, რომელიც მუდმივად გექნება, ისევე როგორც ახლა მე მაქვს ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორის სტატუსი მუდმივად, მაგრამ აქტიურად ესეც კი არ არის ჩემს ცხოვრებაში, ხო? სადღაც როდესაც დამჭირდება, მაშინ გამოანათებს. ან შესაძლოა ისე ვისხოვრო, რომ არც არასოდეს არ დამჭირდეს, ხო? ზუსტად ასე, ლიდერობა არ არის საბოლოო დანიშნულება. ეს არის ცხოვრების წესი, ეს არის გზა, შენი ცხოვრების გზა, სადაც შენ უნდა იყო შენი ცხოვრების ოსტატი. მე ძალიან წუხვარ იმის გამო, რომ არ მოდის ინგურში, ანუ შეაღე შენი ცხოვრების კარში არ მოდის კომენტარები და თუ ვინმე ხართ, ანუ თუ ვინმე ხართ ამ ჯგუფიდან, ორივე ჯგუფიდან, მე ვხედავ ნიაკოს და ნიაკო გთხოვ გამიკეთე უკავშირი კომენტარები, წერენ თუ არა და მოვიდა ყველა ახლა ერთად. ვინერვიულებდი ძალიან ეს ჯგუფი რომ დამრჩენო და უყურადღებოთ. კარგით, მინდა რომ მომწეროთ თქვენი შეკითხვები ლიდერობასთან დაკავშირებით. სიტყვა გამიგრძელდა, ვამბობდი იმას, რომ მაშინ როდესაც ვემზადებოდი თქვენთან ასე ვთქვათ ტრენინგის ჩასატარებლად, ვფიქრობდი, რაზე უნდა მესაუბრა და შემდეგ მივხვდი, რომ ისიც არის, თუნდაც აი ლიდერის მდგომარეობიდან, ხო, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ადამიანს კონდეს პრეტენზია ლიდერობაზე და შენ გამოხვიდი, ასე ვთქვათ, ასპარეზზე და ილაპარაკო მხოლოდ იმაზე, რაც შენ გაინტერესებს, რაც შენ გინდა რომ მოყვე. არა. ლიდერობა არის მდგომარეობა, სადაც მიდიხარ, უსმენ ადამიანებს მათ რა უნდათ, მათ რა ესიამოვნებათ და იმის მიხედვით აწყობ შენს ყოველდღიურობას. ამიტომ მოდით დღეს მე მოგცემთ მცირე, ასე ვთქვათ, masterclass იმის, თუ როგორ უნდა იცხოვროს ლიდერმა და დღევანდელ ტრენინგს თავიდან ბოლომდე ავაწყობ თქვენს ინტერესებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ მე
დღევანდელი ტრენინგი წავა იმის მიხედვით, როგორი კომენტარები და როგორი კითხვები იქნება თქვენი მხრიდან. დარწმუნებული ვარ, კითხვები ძალიან ბევრი არსებობს. მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად ჯგუფის სიდიდისა და მიუხედავად ჯგუფის სიმრავლისა, ჩვენ ვართ ერთი ინტერესების მქონე ადამიანები, ჩვენ ვართ საერთო ფასეულობების ქვეშ გაერთიანებული ადამიანები, იმ ფასეულობის, რომელსაც ქვია თვითგანვითარება, დაზრდა და ნებისმიერი კითხვა გთხოვთ დაწერეთ, ასე ვთქვათ, ყოველგვარი კომპლექსების გარეშე, იმიტომ რომ ერთი ის რომ უნდა უსმენდი ადამიანებს და მეორე აუცილებელი აქსიომა წესი არის ის, რომ არ გქონდეს კომპლექსი. შენი არც ერთი გააზრებული წინადადება არ ჩაჩქმალო იმის გამო, რა სიტყვის სხვა. ამიტომ ველოდები მე თქვენგან კომენტარებს, ველოდები თქვენგან კითხვებს, იმ კითხვებს, რაც გაინტერესებთ. ბუნებრივია, სხვა შორის კურსი ლიდერობის საიდუმლოს იწყება ერთ კვირაში, ზუსტად არ ვიცი, აი ბელ აკადემიის გაყიდვების მენეჯერებს მიწერეთ, თუმცა თქვენ იცით, რომ ფიზიკურად ვერ ვახერხებ 20 ადამიანზე მეტის მიღებას. ამიტომ ეხლა პირდაპირ ეთერში ვუყურებ 200-ზე მეტი ადამიანია ორივე ჯგუფში, ანუ 10% მიღებას შეუძლებ მხოლოდ, იმიტომ რომ კურატორი მე ვარ ამ ჯგუფში და ფიზიკურად დრო არ მაქვს უფრო მეტი ადამიანი, რომ ავიყვანო. ამიტომ ის 90% იმისთვის, რომ არ იყოს ინფორმაციულ ვაკუუმში, მინდა რომ ბოლომდე დაიხარჯოთ და დაწეროთ კითხვები იმისთვის, რომ წაიღოთ ინფორმაცია, რაც შეიძლება მეტი, თუ როგორ უნდა გახდეთ ლიდერი ამის შესახებ. მე მინდა გითხრათ, რომ მარტივი არ არის. დავიწყებ, ანუ როგორ არის ცუდს და კარგს შორის ამბების მოყოლა, როგორ იწყება, ხო, ჯერ ცუდი და შემდეგ კარგით აგვირგვინებ და დავიწყებ ყველაზე, ასე ვთქვათ, უსიამოვნო სათქმელი, რაც არის ის, რომ ლიდერობა ნამდვილად არ არის მარტივი. უფრო მეცაც გეტყვით, ეს არის ხშირად ძალიან რთული გადაწყვეტილებების მიღების გზაჯვარედინზე დგომის სტატუსი, სადაც თავიდან ბოლომდე პასუხისგებლობა არის შენზე და პასუხისგებლობას ტყუილად არ ეკატერინემ წერს, როგორ უნდა გავხდე ლიდერიო. ეკატერინე, მე ახლა ამ ლაივზე აუცილებლად რამდენიმე ასე ვთქვათ, რამდენიმე მარკერს გეტყვით, როგორ უნდა გახდეთ ლიდერი. და ეს დამერწმუნეთ, არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვენ ცხოვრებაში შედგეთ როგორც ლიდერად. აუცილებლად არის საკმარისი ეს. თუმცა არსებობს პროგრამა, სადაც ბევრად უფრო მარტივად შეგიძლია მოიპოვო ეს სტატუსი და ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, საფუძვლიანი ცოდნით. მე როგორც გითხარით, ლიდერობა არ არის სტატუსი, ანუ არ არის საბოლოო დანიშნულება. ლიდერობა ყოველდღიურობაში ისწავლება და იწვრთნება და შენ აბარებ რაღაც გამოცდებს, სადაც ფიქრობ, რომ კი, მაგდა, შენ დღეს ნამდვილად ლიდერივით მოიქეცი, ეს იგი ხარ მოწოდების სიმაღლეზე. თუმცა არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც შენ ვერ აბარებ იმ გამოცდას, კონკრეტულ გამოცდას ღირსეულად და იქ შეიძლება თქვა, რომ რაღაცნაირად იცი რა, ვერ ვარ ფორმაში და იქ ყოველთვის გინდა დამატებით ჩარევა, შეიძლება კოუჩი, შეიძლება რაღაც პროგრამის შესაძლოა. სხვათა შორის, სულ ვეუბნები ჩემს სმენელებს, ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი სმენელი მყავს, ჩემი შვილის ასაკის დაახლოებით 16-17 წლის ადამიანები და მე ვითვალისწინებ რა იმ გარემოებას, რომ მათ ჯერ საკუთარი შემოსავალი არ აქვს და სულ ვცდილობ ხოლმე, რომ რა შეიძლება სწორად განკარგონ მათ, ასე ვთქვათ, თავისი ბიუჯეტი, თავისი მშობლების მიერ ნაჩუქარი ბიუჯეტი, ხო? და ვეუბნები ხოლმე, აი კითხვები აქვს, რომ აი მაგდა, როგორ შეიძლება გავხდე ლიდერი მაგალითად, და ვეუბნები, რომ ძალიან ბევრი ლიდერის ფილმები არსებობს, რეალურ ცხოვრებაზე დაფუძნებული ფილმები, წიგნები, აი ძალიან ბევრი სტატიები სხვადასხვა ენებზე და არ არის აუცილებელი, რომ მიხვიდე და პირდაპირ რაღაცაში ფული გადაიხადო. ჯერ ამით შეიძლება, ანუ ანი და ბანი იცოდე ლიდერობის შესახებ, ხო? მე უკვე როდესაც მიხვდები, რომ სადღაც გაეჭედე, სადღაც იმას ისე ვერაკეთებ, როგორც იქ არის იმ ფილმში, ან იმ წიგში, ან იმ სტატიაში, ხო? მე შეიძლება უკვე მიმართო პროგრამას და მე შეიძლება უკვე აიყვანე კოუჩი ან ყავდე შენი მენტორი. ასე რომ მას, ესე იგი, ძირთად შეკითხვები მოდის, როგორ უნდა გავხდეთ ლიდერიო და მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი და გასაოცრად, ოდესღაც მეც გამოოცამ ინფორმაცია, მაგრამ გეტყვით იმას, რომ ლიდერები არ ხდებიან. ყველა ადამიანი იბადება ლიდერად, ყველა ადამიანში აბსოლუტურად არის ლიდერის უნარჩვევები და
ლიდერობის ჩახშობა ხდება, მხოლოდ რიგი გარემოებების გამო. ასე რომ მე როდესაც ვანოსე პროგრამას, ისეთ პროგრამას, როგორც არის ლიდერობის საიდუმლო, აქვე ასე ვთქვა პარგალკასავით მოგცემთ და გეტყვით იმას, რომ ლიდერობის საიდუმლო ნიშნავს იმას, რომ შენი წარსული ცხოვრებიდან შენში ასე ვთქვა წარუმატებელი გამოცდილებების გამო მიძინებული სათვისთვისებები, ესათვისთვისებები, რაც ლიდერისთვის არის საჭირო. მაგალითად, ნებისყოფა, მაგალითად, ინტუიცია, მაგალითად, ქარიზმა, თავდაჯერებულობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მთელი რიგი ბუკეტია, ასე ვთქვა, ყველა ეს უნარჩვევა თქვენში არის. ოღონ რაღაცის გამო, რაღაც სიტუაციის გამო თქვენში ეს ყველაფერი, ასე ვთქვა, დაიმალა, ან აღარ არის აქტიური, ან რაღაცნაირად შესუსტდა ესა თუ ისი უნარჩვევები. არაფერს ამ კურსში არ ისწავლით ჰაერიდან მოტანილს. უფრო მეცაც გეტყვით, ამ კურსზე, იმ კურსზე, როგორიც არის ლიდერობის საიდუმლო, თქვენ არავითარ შემთხვევაში არ გასწავლით ქცევით პატერნებს. ეს არის კურსი, სადაც თქვენში არსებული რესურსების გამოღვიძება, ანუ თავიდან დაბადება მოხდება. და სწორედ ამ ყველაფრის საფუძველზე თქვენ მოგიწევთ, რომ დაიბრუნოთ თქვენ ცხოვრებაში ლიდერის სტატუსი. აქვე მინდა გითხრათ, რომ არ არის მარტივი. არ არის მარტივი და ამაზე უკვე დავიწყე მე საუბარი, იყო ლიდერი არის მდგომარეობა, იყო მზად გარკვეული რისკებისთვის და მე რისკი დავარქვი რას? ჩემი წინა მონაწილეები, არაჩვეულებრივი გოგონები მწერდნენ ხოლმე, რომ ზოგს უპროტესტებდა მეუღლე იმას, რომ იცხლებოდნენ ისინი თვალდახელშვა. ზოგს ჰქონდა პრეტენზია, სამსახურში ჰქონდა პრეტენზია ამ ადამიანებთან, რომ ადრე რა კარგი იყავი, ბუნჩულა, რაღაცნაირად ყველაფერზე გვეთანხმებოდი, შეგვეძლო შენი საზღვრების დარღვევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და უკვე ეს გოგონები აღარ აძლევდნენ მეორე ადამიანს ამ ისუფლებას, ხო? აქ თავიდან ბოლომდე გადიხარ ტრანსფორმაციის გზას, სადაც შენს ირგვლივ ადამიანებს აღარ მოწონხარ. მაგრამ ეს არ მოწონხარ არის აუცილებლად დროებითი. რადგან მას შემდეგ, რაც გაივლი იმ გზას, რომელიც გზაც უნდა გაიარო ლიდერობის სტატუსის მიღებამდე, შემდეგ შენ უპირობო სიყვარული გმართავს ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვისთანაც გაქვს ურთიერთობა, შენ გაქვს უპირობო მადლიერება ყველა იმ, ასე ვთქვათ, ჩავარდნის გამო, ყველა იმ საზღვრის დაცვის დარღვევის გამო მეორე ადამიანისგან, ყველა იმ, ასე ვთქვათ, კომენტარის გამო, რომ შენ ეს არ შეგიძლია და აუცილებლად თქვენ დღეს საღამოს თუ ეტყვით თქვენს მეგობარს ან მეუღლეს ან დედას ან შვილს, რომ იცი რა, მე მინდა რომ ვიყო ლიდერი, აუცილებლად უმეტეს თქვენგანს ეტყვიან, რომ სად ბანაობ, რაღა დრო შენი ლიდერობა. მაგრამ მე მინდა მონიშნოთ თქვენ ცხოვრებაში ეს ადამიანები და მინდა მათ მადლობა უთხრათ შემდეგ, როდესაც თქვენ ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, გაივლით ამ გზას, მადლობა უთხრათ იმ, ასე ვთქვათ, კომენტარისთვის, რომ კომენტარით თქვენთან უნდა იყოს აუცილებლად, თქვენთვის უნდა იყოს აუცილებლად მათის აღწვრელი. მე მინდა აქ ბევრი კომენტარი მომდის ძალიან, აი და ეს კომენტარები იმდენად სწრაფად ადის ხოლმე, რომ ვერ ვახერხებ წაკითხვას, თუმცა ძირითადად რაც საცხედავ არის კითხვები, როგორ უნდა გავხდეთ ლიდერი. პირველი რაც არის ძალიან აუცილებელი არის ის, რომ თუ გინდათ რომ იყოთ ლიდერი, აუცილებელია აიღოთ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ ცხოვრებაში მხოლოდ იმიტომ არ არის ყველაფერი ისე, როგორც გინდათ რომ იყოს, რომ იქ მეუღლე გაჯავრებთ, ან დედის ფაქტორის გამო, ან შვილის, ან მეზობლის, მეგობრის და ასე შემდეგ, არასდროს არ გამოგელევათ, მეგობრებო, მეორე ადამიანი იმისთვის, რომ თქვათ, რატომ არ ხართ იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეზეც გინდათ რომ იყოთ. თუ თქვენ მონიშნეთ თქვენ თავში ის, რომ რაღაც მომენტში ყოველთვის სხვას აბრალებთ, მეორე ადამიანს აბრალებთ თქვენს, ვახ, გამეთიშა მეორე კომპიუტერი, სამწუხაროდ ჩავრთავ პარალელურ რეჟიმში და ისე უნდა დაუბრუნდე ჩემი ინგურის მონაწილეებს. ისე ხე, ალი ჩემი ჩავარდნა თავიდან ბოლომდე, რომ არ მოვემზადე ამისთვის.
კარგით, მანამდე კომენტარებს წავიკითხავ და მე მინდა გავაგრძელო ინფორმაციას, შემდეგ გავაგრძელებ, ხო, ინფორმაციულ შემდეგ გავხდი ამ ჩართვას, იმიტომ რომ ის გუნდი არ დამეჩაკლოს. მე უკვე მყავს ლიდერი და მეც აღმოსაჩენია ჩემს თავში ეს თვისებაო. მარი, იცი რა არის? მე უკვე რომ მყავთ ლიდერი ძალიან მაგარი, აქვე გეტყვით იმას, რომ ლიდერი არის ადამიანი, რომლის გვერდითაც ნებისმიერი ადამიანი თავს გრძნობს ლიდერად, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენი მეუღლე არის ლიდერი ყოველდღიურობაში, თქვენ უნდა იგრძნოთ თავი, თქვენ უნდა გაგრძნობიოთ მან თავი, რომ თქვენც ლიდერად ხართ დაბადებული. თუ მონიშნეთ აბა, თუ თქვენს მეუღლეს აქვს თუ არა, ასე ვთქვათ, მისწრაფება იმისკენ, რომ თავი გაგრძნობიოთ მნიშვნელოვან ადამიანად და თავი გაგრძნობიოთ ლიდერ ადამიანად. აქვე გთხოვთ გამიკეთეთ უკვე კავშირი შეაღეშენი ცხოვრების კარში და უბრუნდით უარა ლაივით, თუ მომიწია ამ ხალხის მიტოვება შუა გზაზე. კარგით. ესე იგი, თემო გწერს გეთანხმებით, იბადებიან ლიდერებად, მაგრამ მიმართულება ჭირდება, უგზო უკლოდ განათლებული ხომ გინახავთ, ეგრეა ლიდერი მიმართულების გარეშე. თემო, მიმართულება არ ჭირდება ლიდერს და გეტყვი, არ არსებობს ლიდერი ჩასმული ვიწრო ჭრილში. არ არსებობს ლიდერი, ასე ვთქვი, ინგურის პროექტში გაითიშა ლაივიო და აქ გადმოვედიო. მაია, მე ვხედავ, რომ გაგრძელდა ტრანსლაცია და გთხოვთ, აი ხარო შეამოწმოთ თუ შეგიძლიათ. არ არსებობს მეგობრებო ლიდერი, ასე ვთქვათ, ჩარჩოებში ჩასმული, ანუ ვიწრო სპეციალიზაციით. მე რომ პირობითად ვამბობ, მე თუ ლიდერი ვარ ჩემს სახლში, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩემთან მყოფი ნებისმიერი ადამიანი თავს გრძნობს კარგად და თავს გრძნობს ასევე ლიდერად, მაშინ მე ეს უნარჩვევები მიმყვება შვილთან ურთიერთობაშიც, მიმყვება სამსახურში თანამშრომელთან ურთიერთობაში, მიმყვება კოუჩინგურ სესიის ჩატარების დროს, ან ტრენინგის ჩატარების დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ინგურში გაგრძელდა მაგდა, ვახ რა მაგრად გამიხარდა, მადლობა მარიამ, ძალიან დიდი. გთხოვთ ინგურში გამიკეთეთ კომენტარი, მომწერეთ რა, რომ კიდე უფრო ვიგრძნოთ თქვენი სიახლოვე. მოკლედ მქონდა საუბარი იმაზე, მე აღარ გამიგრძელებია, მხოლოდ კომენტარებს კითხულობდი იმის გამო, რომ ინფორმაციულ ვაკუუმში არ მყოლოდით. პირველი არის ის, რომ უნდა აიღოთ პასუხისგებლობა აუცილებლად საკუთარ თავზე და საკუთარ ცხოვრებაზე და არავინ არ თქვას, თუ თქვენი პირადი ცხოვრება არ არის დალაგებული ისე, როგორც თქვენ გინდათ იყოთ, მაშინ ვერ დაალაგებთ თქვენ ცხოვრებას სოციუმში, ვერ იპოვით თქვენს ადგილს სოციუმში. მე მინახავს ადამიანები, აი ძალიან ბევრი წელი მე თვითონ ვიყავი მარტო ხელა დედა და მქონდა პირადი ცხოვრებები, პირადი ცხოვრება ძალიან არეული. თუმცა პარალელურ რეჟიმში სოციუმში მქონდა ძალიან დიდი წარმატება. იმ მომენტისთვის ვაფასებდი ძალიან დიდ წარმატებას, მაგრამ მას შემდეგ, რაც დავალაგე ჩემი ცხოვრება ისე, როგორც მინდოდა, რომ დამელაგებია და მინდა ვთქვა ის, რომ ეს დაალაგდა აბსოლუტურად კოუჩინგის დამსახურებით. თავიდან ბოლომდე 100% წილი მოდის კოუჩინგზე, შემდეგ უკვე შემდეგ წამოვიდა ბევრად უფრო წინსვლა სოციუმში და მე მივხვდი თუ რას ნიშნავს წარმატება. დანარჩენი მანამდე რაც იყო, იყო თავიდან ბოლომდე წვალება. დანარჩენი რაც იყო, იყო ჯახირი, რაც არის, როგორ გითხრათ, ზღვაში წვეთი იმისთვის, რაც თქვენთვის არის სამყაროში, ასე ვთქვათ, სამყაროში, რაც თქვენთვის არის სამყაროსგან გამეტებული. ახლა არ ვიცი რატო, მაგრამ პირად სესიებში რომ მეუბნებოდი, ახლა შენ უკვე მეჭორავები ვეთ გამახსენდა და უფრო მომენატრო. ნიაკო, მეც მენატრები სხვათა შორის, ხო? შენ გიყვარდა ყოველთვის სესიის ჭორაობაში გადატანა. ინგურში მითხარით, თუ არის ჩემი ლაივ ტრანსლაცია, რა გთხოვთ. აქვე შეგიძლიათ გააკეთოთ კომენტარი თითოეულ ჩამოთვლილ პუნქტზე, მეთანხმებით თუ არა და თუ არ მეთანხმებით, თქვენი აზრი ბუნებრივია იქნება ჩემთვის მისაღები და გათვალისწინებული. შეწყდაო მარიამი, მეუნება, ხო? და მე მეუნება, რომ ტრანსლაცია არის. კარგით,
მეორე ლიდერისთვის აუცილებელი თვისება იმისთვის რომ გახდეთ ლიდერი უნდა დაიწყოთ ის რომ ისწავლოთ კომუნიკაცია. ოღონდ ისწავლოთ კომუნიკაცია არა ისე როგორც ნიაკო იცოდა სესიების დროს, არამედ მე შენ გისმენ. მე შენთან მოვედი შენი შენ ნიმოსმენისთვის. მე მაინტერესებს შენი მდგომარეობა. ხვდებით ხო? კომუნიკაცია როგორც დამხმარე ინსტრუმენტი. აუცილებელია თქვენ იჯდეთ, მოусმინოთ და იმუშაოთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება თქვენთან მოსული ადამიანი, რომელიც აბსოლუტური გულწრფელობით მოვიდა და თქვენ ასე ვთქვათ, გესაუბრებათ, როგორ შეიძლება იმ ადამიანის ცხოვრება, თუნდაც იმ პერიოდში, როცა თქვენთან აქვს კომუნიკაცია, გახდეს უკეთესი. ხო? მესამე, რაც ასევე ძალიან აუცილებელია, ისწავლოთ ცხოვრება არეულ ეპოქაში. და თქვენ იცით, რომ ადამიანებს აქვთ მიდრეკილება იმისკენ, რომ მუდმივად მონიშნონ თუ როგორ აირია ცხოვრება, ან როგორ აირია პოლიტიკური ან ეკონომიკური მდგომარეობა, ან როგორ აირია, ასე ვთქვათ, ქვეყანაში სიტუაცია. თუ შენ ყოველთვის ასე ვთქვათ, გექნა კურსი აღებული იმისკენ, რა ცუდად მიდის ქვეყანაში მოვლენები, მე გეტყვით, რომ ნუ აიღებთ თქვენს ქვეყანას მაშინ, ასე ვთქვათ, ნიშნულად და აიღეთ მთელი სამყარო, დამერწმუნეთ ადამიანებო, მთელ სამყაროში ძალიან დიდი რაოდენობით მიდის პროგრესი და ძალიან ბევრი კარგი რამ ხდება და ის, რასაც თქვენ შემოუშვებთ თქვენში, ის დაგემართებათ ყოველთვის და ის მოხდება თქვენს შინაგან მდგომარეობაშიც. ამიტომ თუ გინდათ რომ იყოთ ლიდერი, თქვენ მოგიწევთ ფოკუსი გააკეთოთ მხოლოდ პოზიტიურზე და თქვენი მარკერი, თქვენი ნიშნული იყოს მხოლოდ პოზიტიური ადამიანები და პოზიტიური მოვლენები. ასევე აუცილებელია გქონდეთ წარმატების თქვენეული ფორმულა, რაც ნიშნავს იმას, რომ წარმატება არ გაზომოთ ამ მომენტში ფულით. თქვენ იცით, რომ მე ვარ ფინანსური კოუჩი და ალბათ ჩემგან გაგიკვირდებათ, როდესაც მომბოფა ესა თუ ის მდგომარეობა ფულით არ გაზომოთ, მაგრამ ლიდერის მდგომარეობა არის მდგომარეობა, სადაც წარმატება იზომება საკუთარი აზრების რეალიზაციის, საკუთარი ქცევების, ასე ვთქვათ, სწორი ქცევების დანერგვის და მასთან ურთიერთობაში მყოფი მეორე ადამიანის კარგად ყოფნის მიხედვით. თუ ჩემი და თქვენი კომუნიკაცია შედგა მხოლოდ ფულისთვის, მაშინ მე არ ვარ ლიდერი და მე ვარ შესაძლოა ძალიან მაღალანაზღაურებადი ტრენერი, შესაძლოა ვიყო ბიზნესმენი, შესაძლოა ვიყო აი მაღალანაზღაურებადი კოუჩი, მაგრამ ვერა ლიდერი. იმიტომ რომ ჩემი ყველანაირი აბსოლუტურად ქცევა უნდა უკავშირდებოდეს იდეის განხორციელებას. ისეთი იდეის, როგორიც არის, რაც შეიძლება მეტი ლიდერი საქართველოში. მე ვხედავ კომენტარებს და უკვე ძალიან ბევრი კომენტარი გამომრჩა ამდენ საუბარში. გეთანხმებითო ყველაფერშიო, ნიაკო მეუბნება, არა და ნიაკო პირად სესიებში არ მეთანხმებოდა ხოლმე ყველაფერში. ასევე არ მინდა რომ ყველაფერში დამეთანხმოთ, თქვენ აუცილებლად გექნებათ ჩემგან განსხვავებული აზრი, რომელიც ასევე არანაკლებ საინტერესო იქნება ჩემთვის და შესაძლოა ჩემზე უფრო ჯგვიანურიც და ჩემზე უფრო ბრწნულიც, ასე რომ არ გინდათ ყველაფერზე ჩემი დათანხმება. მხოლოდ მკვდარი თევზები მიუყვებიან დინარის მიმართულებით, ხო ვიცით? დინარის საწინააღმდეგო მიმართულებითაც გაცურეთ, რა იცით, იქნებ თქვენში რამხელა ტალანტია და ძალა იმის, რომ დინარის საწინააღმდეგო მიმართულებით იცუროთ. გოგიჩაიშვილის ლექციას უსმინე, სადაც ამბობს სიტყვა შეიძლება იყოს შხამი, სიტყვა შეიძლება იყოს მალამო, ყოველთვის არ გამოდის მხოლოდ ერთი თიხემწვანელო, ამიტომ როცა შხამს გადავამეტებთ, ამისთვის მოვიშველიეთ წამალს, ასე რომ ლიდერობისკენ მიმავალი გზა იქნება თუ სხვა წინსვლები ამ სიტყვას ვიყენებ, მალამო, შხამი და წამალი. კი, ლალი, გეთახმებით, ძალიან ჭკვიანია და თოდა ძალიან მომწონს მეც მისი ვიდეოები და სრული ჭეშმარიტება, რასაც ამბობთ. უნდა გავუშვა კარგი და გავუშვა კარგი იყო წარმატებულ და პერსპექტიულ ხალხთან. წარმატებული და პერსპექტიული ხალხი არის ძალიან კარგი,
მაგრამ კიდევ უფრო კარგია, როდესაც წარმატებულ და პერსპექტიულ ხალხს შენ თვითონ ქმნი შენი ყოველდღიურობით. ეს არის არანორმალურად დიდი სიამოვნება, მეგობრებო, როდესაც შენ შეგიძლია ნებისმიერი დონის ადამიანი გახადო, წარმატებული გახადო, პერსპექტიული გახადო, ბედნიერი მინიმუმის რომ გაახიბო მეორე ადამიანი. და ნახეთ, აუცილებლად ყოველდღიურობაში გექნებათ შეხება ადამიანებთან, რომლებიც არიან უხასიათოდ, უიმედოდ, მოწყენილი, გულნატკენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ შენ ხარ ლიდერი და თუ ყველა ის უნარჩვევას, ყველა იმ უნარჩვევას გააღვიძებ შენში, რაც ჭირდება ლიდერ ადამიანს, ხო? აუცილებლად შენი ცხოვრება იქნება ყოველდღიურობაში ზეიმი, იმიტომ რომ შენთან მოსული ნებისმიერი ადამიანი იქნება ერთი დონით, მინიმუმ ერთი დონით უფრო მაღლა, ვიდრე მანამ, ვიდრე შენთან გადაიკვეთა. ასევე მინდა გითხრათ ის, რომ ლიდერობის მდგომარეობას ახლავს არანორმალურად დიდი მოთხოვნა ხალხის მხრიდან შენთან ურთიერთობის. და მე როდესაც ვამბობ, რომ არ არის მარტივი იყო ლიდერი, ერთ-ერთი ასპექტიც აქაც მოიაზრება, იმიტომ რომ ეს არის არანორმალურად დიდი მოთხოვნა შენ თავზე და ყველაზე დიდი სირთულე იწყება იქ, სადაც შენ შენ აცნობიერებ, რომ ხარ ერთი, რომ მასა დიდია და რომ ყველასთვის ვერ ხარ, დღეს ყველას კართან ვერ, ასე ვთქვათ, ვერ მიხვალ, ყველას ვერ დაუამებ, ყველას ვერ მოუსმენ და აქ არის სირთული ადამიანური, იმიტომ რომ არ იცი რის მიხედვით, ასე ვთქვათ, რის მიხედვით შეხვიდი ადამიანის ცხოვრებაში ამა თუ იმ დოზით, ხო? სენსიტიური თემები არის ძალიან ხშირად, მით უმეტეს თუ ლიდერი ხარ უკვე სოციუმში, სადაც ჯგუფს მართავ, სადაც ჯგუფისთვის ხარ ლიდერი ადამიანი, იმიტომ რომ ჯგუფში თუ 100 კაციდან 100-ვე კმაყოფილი არ არის შენი სტატუსით, შენი მდგომარეობით, შენი მათ მიმართ დამოკიდებულებით, ძალიან რთულია შენ იყო მოწოდების სიმაღლეზე მყოფი ლიდერი. არადანახეთ ერთ ხელზე მყოფი ხუთი თითიც არ არის ერთნაირ და როგორ გინდა დიდ ოჯახში რამდენიმე ადამიანი, როცა ყველას გული მოიგო და მით უმეტეს სოციუმში, ოჯახში კიდე შენი, ასე ვთქვათ, პირველი რიგის ნათესავები არიან და ასე როგორადაც არ უნდა იყო მიკერძებული, მაინც უყარხარ და მაინც მისი ხარ. მაგრამ როდესაც სამსახურში ბევრ ადამიანთან გიწევს, ხო, ლიდერობა რთულია ძალიან, იმიტომ რომ შენს გუნდში ერთმა ადამიანმაც არ უნდა იგრძნოს შენი მხრიდან, რომ მის მხარეს არ ხარ. ასია სწორედ, ხო? მომწერეთ კომენტარები რა, მეგობრებო. მინდა რომ ძალიან ბევრი რამ წაიღოთ დღევანდელი ტრენინგისგან, იმის გათვალისწინებით, რომ ტრენინგი, რომელიც იწყება, არ ვიცი ხვალზე გიწყება თუ ერთ კვირაში, ეს ჩემი მინუსია, რომ არ ვიცი, გაყიდვების მენეჯერები ბევრად უკეთიციან ჩემი განრიგი ვიდრე მე. უბრალოდ 20 ადამიანზე მეც ვერ მივიღებ, ამიტომ 20-ის გარდა 2-3-მდე ხარ და მინდა რომ ყველამ წაიღოთ, რაც შეიძლება ბევრი სწავლება იმის შესახებ, რა კითხვებიც თქვენ გექნებათ. რა საყვარლად და გულიანად გადმოცემო იხარეო. ეთო, მადლობა ძალიან დიდი. იქნებ გითხრა წიგნები ამ ფილმი ლიდერობის შესახებ. მაკა, აურაცხელი რაოდენობის არის. აურაცხელი ინტერნეტში მოიძიე იმის მიხედვით, რა არის შენთვის, რომელი არის შენთვის საყვარელი სფერო, რომელი უფრო დაგაინტერესებს. სასწაულად საინტერესო, მაგდაო, სოფო, მადლობა ძალიან დიდი, უსაყვარლეს. ნუ ძირითადად მაქებს და მაგდიდებთ, კითხვები არ გაქვთ. ჩემო თკბილო, თუ თვითონაც არ მოინდომა, მოყვეს, ვერაფერს ხდები, ჯობია დაემშვიდობო. ნუნა, რაზე მეუბნებით, კი ვერ მიუხვდი. პირველად გისმენ, ბრავო, არაჩვეულებრივი ხართ. მე ძალიან დიდი მადლობა, გამახარეთ ძალიან. მაგდა ძვირფასო, მე ვფიქრობ, ლიდერობას და ადამიანობას აქვს ერთი საერთო თვისება, შეუძლიათ წარმოიდგინონ და გაითავისონ სხვის ადგილზე ყოფნა. ეს მათ ეხმარებათ უკეთ გაიგონ, თუ რატომ იქცევა, მოიქცა ეს ადამიანი ისე, როგორც იქცევა ან მოიქცა. ერთგვარი გაგება, სხვა ადამიანის უბრალოდ გაგება და არა კრიტიკა. ხათუნა, მადლობა ძალიან დიდი კომენტარისთვის, კარგი კითხვა. სხვათა შორის ლიდერ, აი ისევე როგორც ნიაკომ თქვა, რომ შენ სესიაშიო მეუბნებოდი, ახლა უკვე ოჭორაოფო რა და მართლა ასე იყო. ისევე როგორც სესიაში, სესიის მდგომარეობა,
ჭორაობასთან, ჩემი გაგებით ძალიან თხელი სხვარია, ანალოგიურად აქ ლიდერობის მდგომარეობაში მე შენ გიგებ და ჩემთვის სულ ერთია, ამას ძალიან თხელი სხვარი და გეტყვი რატომ. ადამიანების უმეტესობა მოდიან ლიდერთან, იმიტომ რომ მათი ასე ვთქვათ ცხოვრება გაუზიარონ, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც მეორე ადამიანს თუ ოდნავ მაინც შეამჩნევენ იმას, რომ შენი ტკივილი ჩემი ტკივილია, ეგრევე, აი ეწყებათ განკაში, ეწყებათ პანიკა, ისტერიკა და ფიქრობენ ისინი, რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი ძალიან ცუდად არის და მე ამას მარტო ვერ შევძლებ, რომ მოვაგვარო. თუ ლიდერის მდგომარეობიდან მეორე ადამიანს აგრძნობიებ, რომ შენც მასთან ერთად ხარ მის ასე ვთქვათ გაუგებრობაში, დროებით გაუგებრობაში, რაც სახლშიც არის და სამსახურშიც, ხო? ყოველთვის. მაშინ მას ძალიან გაუჭირდება ის ჩათვლის, რომ მისი ორმოს სიმაღლე ბევრად უფრო დიდია, ვიდრე ფიქრობდა მანამ, სანამ ლიდერთან კომუნიკაცია შედგებოდა. ამიტომ ნახე, ძალიან დიდი სიბრძნე ჭირდება ლიდერს მეორე ადამიანს არ აგრძნობინოს, რომ მისკენ არის, რომ მისია, რომ მასაც ტკივა, რომ ეს მის მისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ამ სიბრძნეებს, სიბრძნე მინდა გითხრათ, რომ ყველა ადამიანში არის ძალიან დიდი. თქვენ უბრალოდ თუ ვიღაც გეუბნებათ, რომ არ ხართ საკმარისად ჭკვიანი, თუ ვიღაც გეუბნებათ, რომ რა დროს შენი ლიდერობა ან სად ლიდერი და სად შენი ფსიქოტიპი, ან თუ ვინმე გეტყვის, რომ არ ხარ ბრძენი, ეს ადამიანები თქვენ ცხოვრებაში მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არიან, რომ ყველა ის ჩამოთვლილი დაუმტკიცოთ, რომ დიახაც რომ ხართ ბრძენი, დიახაც რომ ლიდერად უნდა იქცეთ და ლიდერი უნდა იყოთ, დიახაც რომ ძალიან ჭკვიანი ხართ და შეგიძლიათ ყველაზე მაგარი სტატუსები მფლობელი გახდეთ სოციუმში. ლიდერის კმაყოფილი ყველა ვერ იქნება, რადგან განსხვავებული აზრები ექნება. ეკატერინე, არ არის ასე. მე გითხარით, რომ ლიდერის სტატუსი, ასე ვთქვათ, ყველაზე ხარისხიანი და ყველაზე კარგ ფორმაში მყოფი ლიდერი აუცილებლად არის ადამიანი, რომელსაც აქვს უპირობო სიყვარული სხვა ადამიანების მისამართით, ხო? და ეს უპირობო სიყვარული არის ჯადოსნობა, პირველი ჯადოსნობა იმის, რომ როგორ უნდა იყოს შენთან შემხებლობაში მყოფი ნებისმიერი ადამიანი შენი კმაყოფილი. მე სხვადასხვა ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება, ერთ-ერთი უნარჩვევა, რაც აუცილებლად საჭირო არის, კონდეს უნარი იმის, რომ ადამიანებზე ზეგავლენა მოახდინო. თუმცა ეხლა ჩართვა მქონდა ფინანსური კეთილდღეობის ჯგუფში და მათ ვუთხარი, რომ მე მეთქი კი მაქვს ეს და ინტერვიუშიც მათ შორის სხვადასხვა ადამიანებს ვთქვათ, რომ მაგდა რანაირ შენ ფლოპ ამ უნარს, რომ ყველა ზეგავლენა ყველა ადამიანზე მოახდინო ზეგავლენა. კი, ფლობ, მართალი ხართ. მაგრამ ნახეთ, ეს უნარჩვევა აუცილებლად მექნებოდა ერთ დღეში დაკარგული და აუცილებლად დავკარგავ ზუსტად ვიცი, თუ ჩემი სარჩული არ იქნება კეთილგონიერი. თუ ამ სხვაზე ზეგავლენის მოხდენის უნარს ერთხელ მაინც ბოროტ განზრახულად გამოვიყენებ. ამიტომ მე რო ვამბობ, რომ ჩემს ყოველდღიურობაში არანორმალურად დიდი დოზით უპირობო სიყვარულია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემთან მოსული ადამიანი ნებისმიერი ამას გრძნობს. ნახეთ, ეხლა ლაივი მიდის და ძალიან ბევრი კომენტარი მე ყველა არ წავიკითხე, თუ დაგაინტერესებთ მე წაიკითხე თქვენ აუცილებლად. ძალიან ბევრი ადამიანი მწერს, რომ რა გულით ლაპარაკობ, ხო? აი, მე რო საქმეში გულს ვდებ, ამ გულს ვდებ იმიტომ, რომ მე მიყვარს ეს საქმე, მე მიყვარს ის ადამიანები, ვისაც ვინც მისმენს, ხო? დღეს რაც არ უნდა საწინააღმდეგო ვთქვა თქვენგან, თქვენთვის მოსასმენი, ასე ვთქვა, ზუსტად ვიცი, რომ თქვენგან მაინც კეთილი კომენტარები წამოვა, იმიტომ რომ მე უკვე გიგზავნით თქვენ უპირობო სიყვარულს და ზუსტად ასია ლიდერის ცხოვრებაში, ყოველდღიურობაში. თუ ურთიერთობა, თუ საქმე, თუ ნებისმიერი შეხება იწყება უპირობო სიყვარულით. მიყვარ ხარ ისეთი, როგორიც ხარ, მე შენთან ვარ, მესმის შენი და რა გაგიკეთო, გამორიცხულია განსხვავებულმა აზრმა, დაბადოს ანწყენა და მითუმეტეს უსიყვარულობა. ეკატერინე, გასაგებია, ხო? ადამიანებს უყვართო ჩემთან სიახლოვე და ძალიან მსიამოვნებსო, მაგარია ნინო ძალიან. 29-ში როგორც მახსოვსო, ლიდერობა იწყება 29-ში, ნიაკო, მადლობა, მადლობა ყურადღებისთვის. რა საყვარელი ხარ, როგორ მიყვარხარ გოგო.
მართალია თუ არა, რომ თუ გინდა იყო ლიდერი, ან უფრო მეტი ფული გინდა, უნდა იპოვო ლიდერების წრე, ან შეძლებული ადამიანები. მსგავსი მსგავსი ზიდავს. ნინა, კარგი კითხვა. სხვათაშორის ფინანსურ კეთილდღეობაში ვეუბნები ადამიანებს, რომ ანუ ამის ფორმულაც არსებობს, იცით, არ ვიცი, იცით თუ არა და თუ არ იცით, ალბათ გაგიკვირდებათ, ჩემი საშუალო შემოსავალი როგორ უნდა გავზარდო, ანუ ენერგეტიკულად რა რაოდენობის თანხის ატანა შემიძლია. და ეს იმის მიხედვით არის, ჩემი უახლოესი 10 ადამიანის შემოსავალი რამდენიც არის, იმდენი, ასე ვთქვათ, ის გაყოფილი 10-ზე და ეს შემიძლია ავიტანო ენერგეტიკულად და მაშინ, როდესაც მე დავიწყე ჩემ შემოსავლის ზრდაზე მუშაობა, დავიწყე ადამიანების შემოკრება ჩემს ირგვლივ, ვისაც ჰქონდა მაღალი ანაზღაურება, რაც მე მიზრდიდა ჩემი ფულად ენერგეტიკას, ხო? ეს სწორია, ნინა. ანალოგიური შეიძლება გადავიტანოთ ლიდერობაზე, ნახეთ, მაგრამ არსებობს სხვადასხვა ეტაპები, ხო? რაღაცეები იწყება, ანუ არსებობს დაწყება, გაგრძელება და დასრულება. რაღაცეები იწყება, აგრძელებს, ანამ დაოსტატდები და ასრულებს. თუ მე პირობითად, აი, ჩემთვის სამაგალითო ადამიანი, ჩემი უსაყვარლესი მასწავლებელი კახა ბენდუქიძე, მაშინ როდესაც მის გვერდით ვიყავი, ასე ვთქვათ, ხო? ჩემ მაშინ არ ვიცი ვიყავი თუ არა ლიდერი, ვერ გეტყვით, ალბათ ის რომ ამირჩი ერთ-ერთ საყვარელ მოსავლეთ, ალბათ ეს იმის მანიშნებელია რომ მაშინვე მქონდა ლიდერის აქტიური, ასე ვთქვათ, მარკერები ჩემს ხასიათში, თუმცა მაშინ ნახე ვიყავი ჩემს მასწავლებელთან, ჩემს ოსტატთან, რომელიც ჩემთვის იყო სამაგალითო, მაგრამ დღეს უკვე ნახე ის რომ გაშემო წრე შემოვიკრიბე ლიდერები, წარმატებულები რაღაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმას არ ნიშნავს რომ მუდმივად აქ უკვე ნახეთ ის დავასრულე ის ეპოქა, ნინა, და ეხა გადავდივარ ეპოქაში, სადაც მე უნდა გავზარდო ლიდერები, სადაც მე უნდა, ასე ვთქვათ, შეუწყო ადამიანების ფინანსურ ზრდას ხელი, ხო? ანუ ყველაფერს აქვს თავისი ეტაპი ცხოვრებაში. დიახი, იწყება იმით, რომ მე ვიკრებ ჩემზე კარგ ადამიანებს, თუმცა ყველაზე საუკეთესო გაგრძელება ამის არის ის, რომ შემდეგ უკვე მე როდესაც დავოსტატდი და როცა თვალდახუჭული ვიცი რა როგორ უნდა გავაკეთო, მე უკვე სხვა ადამიანებს ვუდგები სათავეში როგორ უნდა იქცნენ ისინი ლიდერებად და შემდეგ ის სხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ალბათ გასაგებად აგიხსენე, ნინა. მე ღრმად მწამს, რომ ლიდერის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა მისი თანამშრომლების კეთილდღეობა, ანუ როგორ გრძნობენ თავს. აჰა. და თანასწორად მოქცევა მათ მიმართ. მე სულ ვცდილობ ერთნაირად მოვექცე ჩემს თანამშრომლებს, მაგრამ ძალიან მომთხოვნი ვარ და დეტალებს ვახცევ ყურადღებას. აქ ვცდილობ გავაკონტროლო ჩემი თავი, მაგრამ ძალიან მიგვირს, რატომ თითოეულ მათგანი არ იღებს თავის პასუხისგებლობას. მე არ მიყვარს ერთი და იგივე ორჯერ გამეორება, მაგრამ მიწევს, როგორ უნდა მოვიქცე ამ დროს. კარგი კითხვაა, თამუნა, ნახეთ. ერთი და იგივე უნდა გაიმეორო იმდენჯერ, რამდენჯერაც ჩვენ გუნდში ეს დაჭირდება. ეს არის აქსიომა რა, იმიტომ რომ ის ადამიანი, რომელიც ჩვენ გუნდში მუშაობს, ხშირად იმ სამსახურზე უფრო მნიშვნელოვანი რაღაცები ხდება მის ცხოვრებაში. მე არ მავიწყდება, ძალიან პატარა ვიყავი, როცა ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში საბაჟო კუთხით ვკითხულობდი ლექციებს, სადაც ძალიან მკაცრი კონტროლი იყო დასწრება არ დასწრებაზე და მახსოვს, როდესაც შევედი ჩემს პირველ ლექციაზე, მაშინ ჩემ სტუდენტებს ვუთხარი, რომ იცით რა, მე ვაანალიზებ, ვაცნობიერებ იმას, რომ ჩემს ლექციაზე უფრო მნიშვნელოვანი რაღაც შეიძლება მოხდეს, ხდებოდეს აწმყოში თქვენ ცხოვრებაში და ვინც ფიქრობთ, რომ უფრო მნიშვნელოვანი რაღაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, არ დამესროთ მეთქი ლექციაზე. არასოდეს არ გქონდეთ უხერხულობა იმის გამო, თუ ჰოლში შეგხვდებით და ჩემს ლექციაზე ვერ გნახავთ, იმიტომ რომ რაღაცეები ხდება ადამიანების ცხოვრებაში, რაც უფრო ბევრად მნიშვნელოვანია ის, ვიდრე მე რასაც ვამბობ იმ წუთას. თამუნა, ნახეთ, რისი თქმა მინდა. თუ შენი გუნდის წევრები იგრძნობენ იმას, რომ მე შენთან ვარ, შენ რაც გაწუხებს, ის მაწუხებს მეც, ოღონდ დოზირებულად, და თუ ამას ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ასე შემდეგ გაუმეორებ, რომ მე ამას გიმეორებ, იმიტომ რომ ალბათ შენ მაშინ რაღაც მნიშვნელოვანი ზე გეფიქრებოდა, თვითონ აუცილებლად ექნება უხერხულობის შეგრძნება იმის გამო, რომ მეოთხედ გიწევს ერთი და იგივე რაღაცის თქმა.
ორჯერ თქმა მოსულა, სამჯერაც და მეტჯერაც თუ ამ ადამიანის ცხოვრებაში სხვა უფრო მნიშვნელოვანი რაღაც ხდება. ახლა ნახეთ, ჩემი თანამშრომელი, რომელიც ვიცი, რომ შვილი კოვიდით ყავს საავადმყოფოში დაწვენილი, რანაირად შემიძლია იმას რაღაც ისეთი უთხრა და ხვალ არ გაუმეორო ან ზეგან მაზეგ, მანამ სანამ მის ცხოვრებაში უფრო მნიშვნელოვანი სასიკეთო ცვლილებები არ მოხდება. დიახ, მე ვარ მზად, რამდენჯერაც საჭიროა იმდენჯერ ვთქვა და არ დავიღლები. რატომ? იმიტომ რომ მიყვარს ის. მე გთხოვთ ძალიან, ამ კუთხით შეხედეთ, დარწმუნებული ვარ, გამოგივიდა ძალიან კარგად და უფრო მეცაც გეტყვით. თქვენს თანამშრომლებს მოერიდება თქვენი ერთი და იგივე რაღაცის თქვენი მხრიდან გამეორება. ზოგჯერ ბევრი მცდელობის გამო მაინც არ გამომდისო ლიდერობა, მაგა დამიკონკრეტეთ, აბა დამიკონკრეტეთ, ლიდერობას ძირითადად საკუთარ თავზე მუშაობა და მონდომება უნდა, თუმცა სწავლა რომ გახდე ლიდერი. ნანა, ლიდერობას უნდა საკუთარ თავთან დაჯდომა და მუხლჩაუხრელი შრომა, მანამ სანამ ეს ლიდერის უნარჩვევები შენთვის არ იქნება, შენ არ იქნები ამ უნარჩვევებთან ისე როგორც თევზის წყალში. არაფერი არ არის მარტივი. ნახეთ, ზაფხულის პერიოდში შეიძლება საჭმის მიღების პროცესიც გაგიჭირდეს ადამიანს, იმიტომ რომ ცხელა, იმიტომ რომ ენერგია არ გაქვს, იმიტომ რომ ათასი იმიტომ, ხო? ან ასე ვთქვათ, ენერგიულად თუ არ ხარ ნებისმიერი 10 ნაბიჯის გადადგმაც კი გიჭირს ადამიანს, ხო? მით უმეტეს რთულია ლიდერობის უნარჩვევები ამოძრაო შენში, ის რაც 30 წლის წინ დაიმარხა, ან 20 წლის წინ, 5 წლის წინ თუნდაც, 1 წლის წინ თუნდაც. მაშინ როდესაც შენს გვერდით შენ ხარ იმ წრეში, სადაც გეუბნებია, რომ შენ ტვინი არ გაქვს, ან რა ლიდერად ხარ დაბადებული, ან მაშინ როდესაც არ, ასე ვთქვათ, არ გჯერა საკუთარი თავის, სადღაც დატოვე წარსულში შენი თავდაჯერებულობა, როგორ შეიძლება, შეიძლება ფიქრობთ, რომ ახლა მე დავიწყო და ვიყო, ასე ვთქვათ, ეფექტური ლიდერი. არა, რთული არის და არაფერი არ არის მარტივი, არაფერი არ ხდება მარტივად, უფრო მეცაც გეტყვით. აუცილებლად უნდა გადაიხადო იმისთვის, რომ იყო ბედნიერი, იმისთვის, რომ იყო წარმატებული, იმისთვის, რომ შენი როლი, ის როლი, რაზეც ბავშვობაში გიოცნებიათ, შედგეს ცხოვრებაში, თქვენ ცხოვრებაში. ამისთვის აუცილებელია გადაიხადოთ თქვენი დრო, აუცილებელია გადაიხადოთ თქვენი, ასე ვთქვათ, გარჯა, ხო? თორე უფასოდ ძალიან ბევრი რამ არის სამყაროში და ეს ბევრი არის მოწყენილობა, ეს ბევრი არის უინტერესობა, ეს ბევრი არის უემოციობა, მწერდნენ ფინანსურ კეთილდღეობაში, უმოტივაციობა, ეს ყველაფერი არის უფასოდ და ძალიან ბევრი სამყაროში. მაგრამ თქვენ თუ გინდათ, რომ თქვენ ცხოვრებაში ყველაფერი შედგეს ისე, როგორც გინდათ, რომ შედგეს, ის როლი არ დაგავიწყდეთ, მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვობაში, რაზეც გიოცნებიათ. აი, ბავშვობაში, რაზეც, აი, ძალიან მიყვარს სტივ ჯობსი და ის ამბობს, რომ ბავშვობაში ოცნებობდიო, ბევრ გოგოს ყარებოდიო და საბოლოო ჯამში ბავშვობის ოცნებამ შეაქმნევინა ისეთი პროდუქტი, რის გამოც ბევრი ადამიანის გული მოიგო, ხო? ამიტომ კარგად ჩაუკვირდით, რაზე გიოცნებიათ ბავშვობაში, იყო თუ არა ბავშვობაში, აი თუნდაც მაშინ, როდესაც დედა გაგიჯავრდებოდათ, ქონიათ თუ არა იმის სურვილი, რომ თქვენ ამოგეღოთ ხმა, რომ თქვენი სიტყვა ყოფილიყო მთავარი ოჯახში, მაშინ, როდესაც мама ღამე მეგობართან არ გაგიშვათ დასარჩენად, მაშინ, როდესაც ექსკურსიაზე არ გაგიშვეს, მაშინ, როდესაც სკოლაში გამოხვედით დაფის წინ და დაგაბუნინგეს იმის გამო, რომ გაკვეთილი კარგად ვერ მოყევით, აი მაშინ გაგჩენიათ თუ არა სურვილი, რომ ვახ, ნეტა, ახლა ყველაზე კაი ტიპი ვიყო, ყველაზე მაგარი ვიყო იმის გამო, რომ ეს ბულინგი ავიცილო, იმის გამო, რომ აი мама სადღაცა მინდა გამიშვას და არ გამიშვა და ეს აი როდის გავიზრდები, როდის ვიქნები ის ტიპი, რომ ეგენი ამას ვერ გაბედავენ. აი გაიხსენეთ თქვენი ბავშვობის ყველაზე მტკივნეული, ასე ვთქვათ, საკვანძო მომენტები და გაიხსენეთ რა ისურვეთ მაშინ, რაზე იოცნებეთ მაშინ, ხო? და იმის მიხედვით ააგეთ თქვენი ცხოვრება, ძალიან გთხოვთ. თითქმის 1 საათია ერთად ვართ, რა უხერხულია რამდენი დრო წაგართვით, ხო? ვეღარ
ვეღარ ვკითხულობ თქვენს კომენტარებს. სტრესმა ძალიან მერყევი გამხადა და რატომღაც რასაც გეგმავ არასდროს არ მიდის ისე როგორც ჩავიფიქრე და ძალიან სუსტი გამხადა. იზა ძვირფასო, სტრესმა სტრესები მოსულა, ჩავარდნები მოსულა ცხოვრებაში და უფრო მეცაც გეტყვით. თუ თქვენ ცხოვრებაში თუ ვინმე ნებისმიერი მსმენელია მურას კაცამდე ახლა თუ ვიღაცა მოვიდა ისე მუდმივად სხვა ადამიანების დახმარებით მუდმივად ასე ვთქვათ კოლბაში თუ ვინმე ხართ გაზრდილი, მაშინ გეტყვით რომ თქვენ იმუნიტეტი არ გაქვთ ცხოვრებაში. თუ თქვენ ცხოვრებაში ყველაფერი სხვისი დახმარებით ხდება, ძალიან კარგია, როდესაც განებიურებენ და მე ვგიშდები ამაზე და ჩემი ცხოვრების უმეტესი ნაწილი ვარ განებიურებაში, თუმცა ჩემ ცხოვრებაში მე ვუშვებ ჩავარდნებს, ვუშვებ რაღაცეების დეფიციტს, ვუშვებ რაღაცეების ასე ვთქვათ ნეგატიურ გამოცდილებებს, სწორედ იმიტომ, რომ მე მქონდეს იმუნიტეტი იმის, როგორ უნდა დავდგე ფეხზე. მე მქონდეს იმუნიტეტი, როგორ უნდა გადავრჩე. მე მქონდეს ძალა საკუთარი შინაგანი საყრდენი და შინაგანი ძალა იმის, როგორ უნდა გაუმკლავდე ამა თუ იმ გამოწვევას. და რატომ გეტყვით? ის, ვინც მუდმივად მეხმარება, ის, ვინც სასათბურე პირობებს მიწყობს, ის, ვინც კოლბაში მე, ასე ვთქვათ, ზრდის როგორც განსაკუთრებული ჯიშის სცენარეს, აუცილებლად ერთ დღეს დაიხლება და რაღაც მომენტში დამტოვებს მარტო. ან იმ მომენტში ამ ადამიანებისთვის სხვა რამ იქნება უფრო პრიორიტეტული და ეს ძალიან ნორმალურია. დღეს თქვენ ვინც წყალს გისხამთ, დღეს ვინც გახარებთ, შეიძლება იმ ვიღაცამ ხვალ სხვა ის ვიღაცა სხვა რაღაცით დაკავდეს, არა იმიტომ რომ გიღალატათ, უბრალოდ მუდმივად ერთ სურათს ვერ უყურებ დაიღლები, ხო? და სწორედ ამიტომ აუცილებელია რომ თქვენ გქონდეთ უნარჩვევები, სადაც თქვენ მერე გადარჩებით მარტო. თქვენ სადაც მარტო შეძლებთ რომ საკუთარი თავი გაიტანოთ. სწორედ ამიტომ არის სტრესი საჭირო, მაგრამ სტრესმა რომ მერყევი გამხადა, სტრესმა რომ დამღალა, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაც სწორად არ არის ჩემს ცხოვრებაში. სტრესი მინდა მხოლოდ ამხოლოდ იმისთვის, რომ გავძლიერდე. სტრესი მინდა მხოლოდ ამხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც ახალი უნარჩვევები გამოვიმუშაო ჩემში ისეთი, რაც გუშინ არ მქონდა ამ სტრესამდე. არ მქონდა იმიტომ, რომ არ ვიყავი ამ სიტუაციაში და არ ვიცოდი რა. ეს არის ძალიან ბუნებრივი მდგომარეობა, სადაც რიგი მოვლენების გამო ესა თუ ეს უნარჩვევა შენში ფეთქდება. შენშივე არსებული, არავინ არ მოგატყილოთ, რომ რაღაცა სწავლობთ და რაღაცეციდან ეშვება, ან მასწავლებელი გასწავლით, ან უსტათთან, ის არაფერს არ სწავლობთ. ყველაფერი ურიცხვი რაოდენობით გაქვთ, ამას ან იყენებთ, ან არ იყენებთ თქვენ ცხოვრებაში. იზა, ვისურვებდი, რომ იმუშაოთ იმისთვის, რომ სტრესი იყოს თქვენი ძლიერი მხარე და არა მერყევის მის და არა სისუსტის წყარო. მიყვარხართო, ძალიან ბევრ სასიყვარულო SMS-ებს კითხულობ და მე უფრო მეტად მიყვარხართ მართლაი. ვერაგიხწერთ როგორ მიყვარს ის დღე, როდესაც თქვენთან მაქვს შეხება, თქვენთან მაქვს ლაივი. მე ვწუხვარ იმის გამო, რომ ინგურუს პროექტში გაითიშა ლაივი, თუმცა დარწმუნებული ვარ აქ რაოდენობა იმატა და დარწმუნებული ვარ ეს ყველა მსმენელი აქ გადმოვიდა. მადლობა ერთგულებისთვის, მადლობა სიყვარულისთვის, მადლობა იმისთვის, რომ თითქმის 1 საათი დამითმეთ. მე ვიცი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი არის დრო. მე მინდა თქვენთან უფრო მეტი დრო გავატარო, ასე რომ კიდე მოვალ ბევრჯერ, ბევრი თემით, რომელი თემა იქნება თქვენთვის საინტერესო, შეგიძლიათ მოგწეროთ პირადში და ამ თემებზე აუცილებლად შემოგთავაზებთ ტრენინგებს, ბუნებრივია უფასოს. მანამდე შევხვდებით ერთმანეთს ლიდერობის საიდუმლოს პროგრამაში, რომელიც დაიწყება 2 დღეში ალბათ. აი ბელ აკადემიის გაყიდვების მენეჯერებს მიწერეთ და გთხოვთ ძალიან, თუ ერთხელ მაინც გიოცნებიათ იმ მდგომარეობაზე, რა მდგომარეობაც არის ლიდერობა. რკინის ქალამნები ჩაიცვით და აქ და ახლავე დაიწყეთ თქვენში ლიდერის გამოძერწვა. მიყვარხართ ძალიან, გოცნით და აბა თქვენიც.